გამარჯობა თქვენ მეგობრებო, დღეს თქვენთან არის Tentaculus-ი და სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა ახალი თამაში Check. დღეს ამ ვიდეოში ვისაუბრებ ახალ თამაშზე, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოვიდა დეკემბრის რამდღაცებში და უკვე სარკებლობს საკმაოდ დიდი პოპულარობით. Astăzi am avut o golită cu Apex Legends, War Thunder, da, Patrick Sail, da, ești cu Omraval. Ce s-a mai mișcat? Este mai mult metro lepsul, Tamashi are Sakma cu Kargi, da, au simulat un desat. Este aici Tamashi are Sahal, da, au sulagat Sami Gimudi, am etapse romeli, Zalian Kausepans. Pirueli, tu când am mișcat Atiatasi, da, Pirueli Gundi romeli, smitans Oțiatas, sa ai pe Jamshi, ის მოიგებს რა თქმა უნდა. Სულ არის 3 გუნდი ამ გეიმ მოდში და თითო გუნდში არის 3 მოთამაშე. შემდეგ არის ტურნირი, რომელიც არის მსგავსი სიტუაცია. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ აქ არის 4 გუნდი, ხოლო ფულის მისატანი წერტილი არის ერთის ნაცვლად 2. უბრალოდ ფული, რომელიც ჩნდება, არის 2. ან 2 წერტილში ჩნდება, ხოლო შეულებრივ გეიმ მოდში მხოლოდ 1 წერტილში ჩნდება, რომელიც ან ცოტათი უნდა განსხვავება. ესე იგი შემდეგი game mode-ი უკვე არანაირი ლიმიტი არ არის. გუნდი რომელიც ყველაზე მეტ ფულს მიტანს, ის იგებს. ხოლო არის საკმაოდ ბევრი წერტილი, სადაც შეიძლება, ну, 3000, 4000 და არა ისე დიდი ოდენობა, როგორც თავიდან. ყოველ წუთზე და ყოველ წუთის შემდეგ, რაც უფრო და უფრო მეტი დრო გადის, სულ უფრო და უფრო მეტი ფული ჩნდება, ანუ თავიდან თუ ჩნდება 3000, შემდეგ ჩნდება 4000, 5000, 6000 და ასე შემდეგ. რაც გაძლევთ უფრო მეტი საშუალებას, ანუ იმ შემთხვევაში თავიდან ვერ მოასწარეთ მიტანა. Ბოლო წუთებზეც კი შეგეძლიათ რომ თამაში მოატრიალოთ თქვენ სასარგებლოდ და მოიგოთ. რატომ არის ეს თამაში გამორჩეული სხვა თამაშებისგან? ესე იგი, პირველი ის რომ დამზადებულია Epic Games Engine-ზე, რაც იმას ნიშნავს რომ აქვს საკმაოდ კარგი გრაფიკა, ანუ მეხუთე ვერსიაზე არის იდეალურია. ცოტა ხნში გამოვიდა Ark Survival Extended, რომელიც იყო ჩვეულებრივი survival-ის ასე ვთქვათ დაუპგრეიდებული ვერსია და თუ შეხედავთ მასაც კი იტყოდით რომ ძალიან ლამაზი გრაფიკა. შესაბამისად, თამაში საკმაოდ მოთხოვნადია, შეუძლებელია გაუშვათ ძველ ვიდეო კარტებზე, მაგალითად როგორც არის GTX 750 ამ ეტაპზე. ჩემ მეგობარმა სადაც ჩაწერა და დაუწერა ის რომ არის 17 ძველი ვიდეო კარტა და თამაში არ აქვს ამის ხარდაჭერა. ამ ეტაპზე მაქვს GTX მინიმუმ, ანუ 1050 არ ლეპტოპზე, რაც იმას ნიშნავს რომ ჩვეულებრივი 1050-ისგან გასწავებით ცოტათი უფრო სუსტია და ახლა 30%-ით. ანუ შესაბამისად ვიტყოდი რომ მინიმუმ უნდა ქონდეს GTX 1050, რომ ითამაშოთ 60 FPS-ზე AMD FSR. ხოლო პროცესორს რაც შეეხება, მინიმუმ i7, ან i5 მესამე თაობა, რადგან ძალიან არის დამოკიდებული თამაში პროცესორზე, უფრო მეტად ტვირთავს პროცესორს ვიდრე ვიდეო კარტას. რაც შეეხება AMD-ს სამწუხაროდ ვერაფერს ვერ გეტყვით, შეამოწმებ მისი story, სადაც ამ თამაშში წერ და იქ წერია მომცები. ესე იგი, თამაში არის სულ 3 კლასი, არის light-ი, medium-ი და heavy. Light-ს გააჩნია ცოტათი სხვანაირი თამაშის სტილისტიკა, ანუ უფრო კვლელობებზე არის ვიდრეკილება. მაგალითად აქვს გაქრობა, აქვს USB, MP5, უფრო სწრაფი იარაღები, რომლებიც ძალიან დიდ ზიანს აყენებს, პისტოლეტი მაყუჩენ და ასე შემდეგ. მაგალითად medium-ს აქვს უკვე სიცოცხლის ამადება, ასე თქო, ცოტათი უფრო ძიმე იარაღები, კალაშნიკოვი, სკარი და ასე შემდეგ. ხოლო heavy-ს გააჩნია პულმიოტები და RPG ასაფეთქებლები, ანუ ყუმბარები ყველას აქვს, მაგრამ განსაკუთრებით უფრო მეტი აქვს heavy class, უფრო ძიმე class. ასევე, ცალკე ვიდეოს გადაღებას ვაპირებ AMD FSR-თან დაკავშირებით, იმიტომ რომ საკმაოდ გამოსადეგი მექანიკაა იმ შემთხვევაში, თუ არ გაქვთ ძლიერი კომპიუტერი და ასევე Zephyr-ს რა თქმა უნდა გააჩნია მის ხარდაჭერაც და საშუალებას გვაძლევთ მოიგოთ დაახლოებით 20 FPS-ი, რომელიც საკმაოდ კარგია, იმიტომ რომ ხშირად ვიცოდი ახალხი, რომელიც თამაშობდნენ დაბა რეზოლუციებზე და დაბა რეზოლუციი იმის გამო რომ ქონდა 60 FPS-ი. ხოლო დაბა რეზოლუციით თამაშს ჯობია რომ ჩართოთ უბრალოდ AMD FSR-ი, რომელიც ბევრად უფრო უკეთესი ექსპერიენსია, ანუ ქართულად გამოცდილება და აუცილებლად დატესტეთ თამაში. Peace.